გამარჯობა, მე ვარ დინა და თქვენ უყურებთ Billboard საქართველოს. Billboard ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გავლენიანი ამერიკული მუსიკალური გამოცემა, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გამოდის, მათ შორის საქართველოში. მე კითხვაში ორჯერ გიყვებით ქართულ და უცხოურ მუსიკალურ ინდუსტრიაში მიმდინარე სიახლეების შესახებ, რომელზეც Billboard საქართველოს ჟურნალისტები მუშაობენ. Karim Georgias ფარგლებში საქართველოს ბრიტანული ჯგუფი ჯანგლი ეწვია, რომელმაც კონცერტი Blexi არენაზე გამართა. კონცერტის დაწყებამდე front stage-ზე ქართული თანამედროვე სცენის გამორჩეული არტისტები ნიკალა და ნინი ნუცუბიძე წარდგნენ, რომლებმაც ეგრეთ წოდებული გამხსნელი მუსიკალური აქტი შეასრულეს. Billboard საქართველოს კონცერტის დაწყებამდე არტისტებთან ინტერვიუ ჩაწერა და ახლა შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო და მოვისმინოთ მათი მოლოდინების შესახებ. 1 2 3 2 yeah the clock is ticking catch the feeling the phone is ringing don't answer მე და ნიკამ გადავწყვიტეთ ჩვენი შექმნილი ტრეკებით გაგვეკეთებინა სეტი პირველად გვაქვს მსგავსი სახის კონცერტი და ცოტა სასიამოვნოდ მაგრამ გვეშინია ორივეს ძალიან დიდი წარმატება არის ჩვენთვის ჯანგლის ფორმატის დაკვრა. ზუსტად ამიტომ ყველაფერი რაც ერთად გაგვიკეთებია და რაც ცალ-ცალკე გაგვიკეთებია, ვეცადეთ რომ ერთად მოგვექცია და ერთად წარგვედგინა მენელის წინაშე. დაზეც გადაბმულად 6 დღე 24 შვიდზე ვიმუშავეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შედეგს გამოიღებს ეს ყველაფერი. ძალიან დიდი შოტი არის ჩემი აზრით ჩვენ მონაწილეობა ამ კონცერტზე ჩვენთვის. ვინაიდან ჯანგლის სიდიდეს და გენერალობას რო თავი დავანებოთ, სკულს ბოლოდ უსმენ მათ მუსიკას ძალიან ბევრი წელია და მიხარია რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა რომ სცენა გავიზაროთ მათთან ერთად. აზგარიტა PP1 PP2 on my own Nana Shed ნისტ კოლე და ისო ფაქტი რაც მეგემრიელება არის შემდეგი რომ ამის ამ კონცერტის შემდეგ რამდენჯერაც ჯანგლს მოვისმენ იმდენჯერ გამახსენდება რომ გავიზარეთ ერთი სცენა და გონერა ძალიან გემრიელია თვითონ ეს ფაქტი. Imagine Dragons-ის დრამერმა დენიელ პლაცმანმა 21 აგვისტოს ოფიციალურად განაცხადა, რომ ბენდს ტოვებს, რადგან უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს კომპოზიტორობასა და კინომუსიკას. დენიელ პლაცმანი 10 წელზე მეტია, რაც ბენდის წევრია. 2011 წელს, ბერკლის მუსიკალური კოლეჯის დამთავრების შემდეგ, ის ბენდს მაშინვე შეუერთდა. აღსანიშნავია, რომ ამავე წელს ჯგუფმა Interscope Records-თან კონტრაქტი გააფორმა. Imagine Dragons ახალი დრამერის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ გამოუქვეყნებია. Tbilisi მუსიკალური კოლექტივი Tuna Riven ეწვევა. Tuaregebis ჯგუფი Saharidan Sihors Promotion-ის ორგანიზებით კონცერტს Monohall-ში გამართავს. Tuna Riven-ის ისტორიაც იმავე გზას მიჰყვება, რომელსაც Tuaregebis ხალხი გადის, გულისხმობ მუდმივ აჯანყებებს, გადასახლებებსა და ბრძოლებს. ჯგუფი 1979 წელს ჩამოყალიბდა და თავდაპირველად გადასახლებული Tuaregebis წვეულებებზე უკრავდა. კონცერტი 21 სექტემბერს Monohall-ში გამართება და მას ალექსანდრე ხარანაული თავის ბენდთან ერთად გახსნის. პირს ჰემინგსონი, რომელსაც Beatles-ის 1965 წლის 17 აგვისტოს ტორონტოს Maple Leaf Garden-ში გამართული კონცერტის უმაღლესი ხარისხის ჩანაწერები აქვს მათ გაყიდვას აპირებს. ჰემინგსონის თქმით, ჩანაწერები მოიცავს Beatles-ის შუადღის სესიებს, გამხსნელ აქტებს, შემდგომი კონცერტების გამოცხადებებს, ასევე პრესკონფერენციას ბენდის მენეჯერთან და BBC-ს წამყვანთან. Beatles-ის სესია დაახლოებით 9.5 საათიანია და ის 12 სიმღერისგან შედგება. გამხსნელი აქტების ჩასვლით კი ჩანაწერები 29 კომპოზიციას აერთიანებს. კასეტების ფასი 60.000-დან 80.000 დოლარამდე განისაზღვრება, მაგრამ ჰემინგსონის თქმით, ქცაუნის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ კასეტების ფასმა 100.000 დოლარსაც კი გადააჭარბოს. უკვე 2 წელია, რაც იტალიის საელჩო წინანდლის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერია. გასულ წელს საელჩოსთან თანამშრომლობით ფესტივალმა 2 კონცერტი გამართა, რომლებზეც წარდგენილები იყვნენ ვაშინგტონის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი და ციურიხის საოპერო თეატრი, რომელსაც დირიჟორობდა ლეგენდარული იტალიელი მაესტრო ჯანანდრეა ნოზედა. ასევე აღსანიშნავია, რომ ჯანანდრეა ნოზედა ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელიც გახლავთ. იტალიური წარმომადგენლობა კიდევ უფრო მრავალფეროვანი იქნება წელს ფესტივალის მე-6 სეზონზე. Billboard საქართველოს იტალიის ელჩს Massimiliano De Antuono-ს ესაუბრა და ახლა შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო.
The promotion of Italian culture and Italian artists is one of the most important activity of the embassy here in Tbilisi. Since last year, we started a partnership with the Sinandali Music Festival, which is a festival which is very recognized at international level for its excellence, not only for the artistic value, but also as an exchange platform of music diversity and as an opportunity for young emerging artists. This has been possible, the success of the Sinandali Music Festival, thanks to the skills of the founders, the dedication of the manager of the festivals, but let me say also thanks to the artistic director, the Italian famous maestro Gianandrea Noseda. This year, in fact, the maestro Noseda will, as traditionally he does, perform and conduct two concerts, but we will have also a very diversified Italian representation in terms of composer performed and performers. The Italian Embassy is very happy, actually, to contribute to all these events, and I wish all success to the festival and an unforgettable moments to music lovers, either live or on TV. დღეისათვის სულ ეს იყო. მე კი შეგახსენებთ, რომ მუსიკის სფეროში მიმდინარე ყველა სიახლე ჩვენს ვებგვერდზე billboard.com წერტილი ჯიზა შეგიძლიათ გაიცნოთ, ასევე არ დაგავიწყოთ, რომ გამოყვეთ Facebook-სა, Instagram-სა და TikTok-სა. მე ვარ დინა და გემშვიდობებით ორი კვირით. ნახვამდის.